ჩვენი Facebook გვერდის გამომწერთა რაოდენობა უკვე არის 100,000-იო. რამდენიო? 100-იო. ბარა ბარა ბარა. ბერე ბერე ბერე. მოგესალმებით. დღეს 21 საათზე ბათუმის სტადიონზე საქართველოს ნაკრები შესარჩევ ციკლში თავის ბოლო მატჩს ჩაატარებს, შეხვდება შვედეთის ნაკრებს. მინდა მიუმართო ახლა ჩვენს ბიჭებს. ბიჭებო, აი ხო ვიცით ხოლმე ჩვენ რა, აი რომ მოვიქნებთ ხოლმე კუც რა და აი ესე წარუმატებელი ციკლის მე ერთ მაგარ გუნდს რო გავამწარებთ და მოუგებთ ხოლმე. კოსოვო არ ითვლება. მოდი ახლა შვედეთი გავამწაროთ რა, თქვენგენაცვალეთ გაგვახარეთ ყველა რა. თანაცხადში თან ზლატან აყავთ იბრაჰიმოვიჩი, რომელმაც როგორც ამბობენ შვედეთში გასვლით მაჩზე დაგვცინა. ჩვენ რა თქმა უნდა სამგეოს არ გადავხდით. ჩვენ ტრადიციების მოყვარული ერი ვართ, უფროსებს პატივცემთ რაღაც, ესე არ არის მაო რა. სტუმარია გამოვიდეს ითამაშოს, უბრალოდ თამაშის შემდეგ წავიყვანოთ ურექში და უთხრათ რომ ეს ქვიშა მოხუცებისთვისაც კარგიაო. უი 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 რა კარგად გამომივიდა. კარგი. მომეწონა. გადავიდეთ მეორე დიდ ამბავზე. ბარსელონას მთავარ მწვრთნელად ჩავი დაინიშნა. პირველი რჩევა მინდა მას მივცე. ჩავი, აუცილებლად გადადი 4-3-3-ზე. ანუ დემბელეს აგუეროს და ანსუფატის დილით 4-ი და მაწყლარებელი. შუა დღეს 3-ი ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდი და ძილის წინ 3-ის საძილე. აბა ნახევარი გუნდი ლაზარეთში ყავთ და მეტი რა გირჩიო ძმაო? 4-3-3. ხო, სანამ დავიწყებდი გადაცემას, ასისტენტმა მომაწოდა 3 კარგი ამბავი ბარსელონაზე და 3 კარგი ამბავი მადრიდის რეალზე. ახლა მე რიგრიგობით წაგიკითხავთ. კარგი, დავიწყოთ. ბარსელონას მწვრთნელი გუნდ სანაკრებო პაუზის შემდეგ ჩაიბარებს. რეალი ლა ლიგაში მოგებებს აგრძელებს. ჩავიმ განაცხადა, რომ მომდევნო სეზონში 4 ძლიერ ფეხბურთელს დაიმატებს. გავრცელებული ცნობით შეიძლება უფასოდ გადავიდეს ბაპე რეალში ზაფხულში. ბარსამ ჩემპიონთა ლიგაზე კიევის დინამო 1-0 გაბრუნა. რეალმა ჩემპიონთა ლიგაზე 1000 გოლი გაიტანა. ისე ამ ვარის სისტემას რა უთხარი, თორე ხო იქნებოდა 824 გოლი გადანილი. ეს იყო ხუმრობა ციკლიდან, საიდან მოუარა ოთარდადიშვილმა მადრიდის რეალს. ეს კარგად გამომივიდა. კარგი, ახლა ერთი ანეკდოტი უნდა მოგიყვეთ, ცოტა გავხალისტეთ რა. მოკლედ, ერთმა კაცმა გადაწყვიტა ცოლის მოყვანა რა და არჩევანი უნდა გაეკეთებინა სამ ქალს შორის, რა. ხა სამიო კარგი ქალი იყო, ისეთი მიმზიდველი, ლამაზი. მაგრამ ამან მაინც ჩაატარა ექსპერიმენტი, რა. სამივეს მისცა $5,000 სახარჯოდ. რო ენახა ხა რამდენად ჭკვიანურად როგორ დახარჯავდნენ, რანაირად. კაროჩე, პირველი ცოლი წავიდა და დაიხარჯა ყველა სალონები, ტანსაცმელი ამ $5,000-ში რა ჩაჭდა ყველაფერი. მოვიდა ეუბნება, რომ მე შენ რომ ისე მიყარხარო და ჩემთვის ისეთი შენ რომ ისეთი აი ოცნების მამაკაცი ხარო, რომ მინდაო რომ თელმა ქალაქმა ილაპარაკოსო, რომ ბიჭო რა ლამაზი და რა მაგარი ცოლი ყავსო. ლოგიკურია. მეორე წავიდა და ვაფშე ყველაფერი ამ კაცს უყიდა $5,000-ად რა. ესეც ისე შენ ისე ჩემთვისო, მე ჩემი თავი არ მეკუდნისო, ასე უთხრა. შენ ისე მიყარხარო, რომ შენ უნდა იყო პირველი მამაკაციო ამ ქალაქშიო და ამიტომ შენ დაგახარჯე ყველაფერი. ესეც ეს კაცი დაფიქრა. აი ხარ აქნა მესამემ რა, აი მესამემ წავიდა ბიზნესში ჩადო ეს ფული და უკან მოუტანა $10,000 ამ კაცს რა.
და მე მინდა რომ ყველა მთქვასო რომ აი როგორი ჭკვიანი და მომჭირნე და ისეთი რა სარფიანი და ისეთი მაქვა მაქვა ცოლი ვიქნებიო და ნუ სამივე კარგი ხალია ესეც ლოგიკურია ესეც ლოგიკურია ეს კაცი დაფიქსდა შეხედა და ნუ ბოლოს ცოლად მოიყვანა ვისაც დიდი ძუძუები ქონდა ის თან ახლა ამით რისი თქვა მინდა ანუ მორალი სად არის ამ ანეკდოტში ხო ოქროს ბურთის დაჯილდოება ხო ახლოვდება ხა ხო იქ ლევანდოვსკი უმაგრეს ფორმაშია, იქ ბენზემა გოლზე იტანს, იქ სალაჰი მთელ გუნდს ატყუებს და გადის, მიდის. მაგრამ ახლა იმ კაცივით მოიქცევა ფრანს ფუტბოლი, მესის მიცემს მაინც იმ ოქროს ბურთს. სასიამოვნო ინფორმაცია გვაქვს ჯუდოდან უნგრეთში 23 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატზე ქართულმა ჯუდოისტებმა 2 ოქროს, 3 ვერცხლის, 3 ბრინჯაოს მედალი თქვენგან აცვალეთ, მოიპოვეს. გილოცავთ ყველას, ეს უდიდესი ამბავია კიდე რომ გუნდური პირველი ადგილის მოიპოვეთ, ხო გახსოვთ? რუსებმა რაკნეს იმ ჩემპიონებმა, ხო, გუნდი სპეციალურ გუნდურიო, ცალკე კაცების არ იყოსო, ცალკე ქალების, ცალკე კაცებისო, კაცებში ქალები დავამოთ, რატო გააკეთეს ეს? რომ ჩვენ ვერ მოგვეგო, ხო და ფინალში ის რუსეთი გავხიეთ 4-2. ხო და აწი ძმაო, ვინც გინდათ ის დაიმატეთ, გინდა ვეტერანები დავიმატოთ, ბავშვები დავამატოთ, მაინც მოგიგებთ. მერე თუ გინდა ცხოველებზე გადავიდე, ჯირაფები, ნიანგები, ენოტები. ყველაფერში გაგხევთ, მოკლედ ავიაციის გარდა რაც გინდათ დაიმატოთ რა. და ბოლოს ჩვენი მონოლოგი სასიხარულო ამბავით და იმედის მომცემი ამბავით მინდა დავასრულო 9 წლის ლუკა რამიშვილი კამბურის საფეხბურთო აკადემია მაიყვანა. ბრავო. წარმატებას უსურვებთ ლუკას. ეხა მეგობრებო ევროპაში რო წავა ქართველი თან 9 წლის ბავშვი იქ გაიზრდება ხო ეს უკვე ძალიან მაგარია ხო ფეხბურთის თვალსაზრისით მაგრამ ყველაზე მეტად რა მახარებს ნახეთ კამბური ჰოლანდიაშია ჰოლანდიაში აი კამბურის დონის გუნდებიდან ვიღაცამ თუ ივარგა მიყავთ სად აიაქში ვიღაცა თუ მაგრა ათამაშე და მიყავთ სად ბარსელონაში ხო და ლუკა შენ გენაცვალე ითამაშე კარგად და ეგებაი უშველო ამ ბარსელონას რაღაც თქვენ კი ჩემო ერთგულო ტელემაყურებელო, გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი, იქ კამბურიც არის, იგლზიც არის, როტერდამის სპარტაც არის, როდა, ბრედა, მცხეთა, მლეთა, ყველაფერი. ახლა კი ჩვენს გადაცემაში მონატრებული რუბრიკის დრო დადგა. მაშასე, ქართული ესტრადა და სოფლიო ფეხბურთი. არც ახვიდე არ დამწოვო შენი სუნთქვა ჩემთვის ყველაფერია ვისვლავ შენ და ვისვლავ მე ისე მტკივა მორჩენილი იარა არა მინდა წამიყვანეთ რა იქნება თუ არა დავიდიდე არა წაგიდოვან არა შენ აკაც ვარ იქაც ვარ იმიტომ რომ ვარ ასეა თუ ისეა ყველაფერი ისეა მიხუფება გემი მაგრამ ყველაფერი ისეა ზადი შორ ზადი ძია კაცო გაბლაზები რადმი ყურე მე ხომ შეთვის არ ადამიანებია ჩვენს გარდა სად არის ასეთი სუპერ ამბავი ხომ არ შეგცივდათ ქალბატონო ხომ არ შეგცივდათ დამოდი დამოდი დავიდე დავიდე ყველგან შორ ჩვენ დავიდე აღარ მიყვარხარ არა და მიყვარხარ აღარ მიყვარხარ არა და მიყვარხარ აღარ მიყვარხარ არა და მიყვარხარ ახლა კი ლიდერბეთის ტრადიციული რუბრიკა აჯობე ოთარს, რომელსაც წარმოგიდგენთ ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ოთარ დაწყო. მ
მოგესალმებით, ვიწყებთ ლიდერ სპორტის ტრადიციულ რუბრიკას აჯობე ოთარს, რომელსაც წარმოგიდგენთ მე, ოთარ დადიშვილის სპეციალური კორესპონდენტი ოთარ დადიშვილი. წესები ძალიან მარტივია, ჩემს მიერ არჩეულ ხუთ თამაშზე დასვით ჩემზე მაღალი კოეფიციენტი. მოიგეთ 500 ლარის ფრიბეთი, დავიწყოთ. პირველი ფსონი ფეხბურთი მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ციკლი ხორვატია ეთამაშება რუსეთს, ფრეარი ეს თამაში. XX 1 დონის გუნდებია, ორივე 1-0 მოუგეთ. მეორე ფსონი სპორტის ჩემი უსაყვარლესი სახეობა, რა თქმა უნდა, ფლორბოლის, პერსიპალოს და როდეოს შემდეგ. დარცი. კინგი ხვდება ბრუქს. აქ ასე მარტივად არ არის საქმე. მოდი ჩვენ ასე მოვიქცეთ. კინგი იყოს კენტი. ბრუქს იყოს ლუცი. და აი ნახოთ აბა რანაირად როგორ რა გამოვა. გავიდა. ატანო, ისმენთან. აგატულიკ? დიახ, ისმენ. ეს მითხარი ერთი, რამდენი დღე არ დაგილევია შესაცოდაო? ხოთა შემოვლე, ხო იცი ვარ რა დიდა ეს ხორება და 5 დღეა რაც გრამი ალკოჰოლი არ მინიჭი. კარგი, დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. 5 დღეო, 5 ხო აკენტი. ო, ესე იგი კინგი იგებს. მესამე ფსონი, ინგლისის ნაკრების მაისური ტყვილაგი არ ჩავიცვი. ინგლისის ჩემპიონატი. ოღონდ პირველი ლიგა. ბარტონი, ჩალტონი. აქ უნდა ვიმსჯელო. როგორც იტყოდა პლატონი. თუ ხვდება ბარტონს, ჩალტონი, მეტია შენ ხარ ჩემი ბატონი. ხოლო თუ მეტი არ არის ბარტონ, ჩალტონი, ან ორივეს პატრონი. ასე იტყოდა. მეოთხე ფსონი, უმაგრესი თამაში რაგბი, ამხანაგური შეხვედრა, საფრანგეთი, საქართველო. მე აქ ავიღებ 2-1. არა, მეც ვფიქრობ, რომ ფრანგები მოიგებენ, მაგრამ რატო არ ვიღებ ისი ფრანგების 1-0 კუშს? აი, მაინტერესებს იმის გამო მე რომ მაჯობოთ, რამდენი გაყიდით სამშობლოს. და ბოლოს, UFC, ქალები, კორტნი, კეისი, ლიანა ჯოჯუა. მე აქ ავიღებ ლიანას 2-1. იმიტომ კი არა რომ ქართველია. არა, ამ კორტნი кейსზე ამბობენ რომ კარგად ვერ ჩხუბობს, ძირითადად კორტნის. აი ასეთი იყო ჩემი დღევანდელი ბილეთი. მაჯობეთ და მოიგეთ, წარმატებას გისურვებთ. ახლა სტუდიაში სტუმარი მინდა მოვიწვიო. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ვეტერანი ფეხბურთელი ოთარ კორღალიძე. მოგესალმებით ბატონო ოთარ, დაბრძანდით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ისე ეს ოთარ მოწვევისთვის. ოთარები მაგრები ვართ. როგორ არის სტორი, ოთარები თუ ოთრები? ოთარები, ოთრები რაღაცა თუდაც ჟღერს. თუდაც მიდის, ხო? ოთარები მაგრები ვართ რა. ოთარ გაბელია, ოთარ კორღალიძე, ოთარ ტატიშვილი, ოთმარ ხიცფილდი. ხო, იქ ერთი ლოთარ მათეუსი. ლოთარ მათეუსი, ხო, ერთი ასო. ერთი ასოა იქ. ისე მე ლოთარას მეძახიან ხოლმე. აბსოლუტურად სულ სხვა დამსახურებისთვის. ანუ არასდროს მე კარგი ნახევარმცველი და მithumetes libero არ ყოფილვარ. მაგრამ თქვენ მიხვდებოდით, რატომ მეძახიან ლოთარას? ხო. აი, ოტმარას ჯერ არ მეძახის არა. მე უფრო ლოთარა რა. მოკლედ ქართულ ფეხბურთში, ასევე ევროპაში გითამაშიათ, ქართულ კლუბებში ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ. თქვენ იცით, რომ ჩვენი გადაცემა ახლა იუმორისტულია და აქ ესეთი ძირეული ანალიზი, როგორც წესი, არ ხდება ხოლმე. აი ხა რამდენიმე წუთში და დაახლოებით 2 საათში, 2 საათი რამდენიმე წუთია, ხო? 60-60 რომ მივუმატოთ, რამ 100 წუთში, ანუ მართალი ვიყავი. იწყება თამაში საქართველოს შვედეთი და ანუ იუმორისტული გადაცემაა და თქვენ რაც არ უნდა მიპასუხოთ ახლა ამ თამაშზე, მაინც იუმორისტულად გამოვა ბოლოს ყველაფერი და. ამიტომ მკითხავთ, რა მოლოდინები გაქვთ?
ახლა ცოტა სერიოზულად უნდა მიუდგეთ ამ თამაშს რა. იუმორი კარგია, მაგრამ თამაში სერიოზულობა და დანარჩენი იუმორი აქვს. კი ბატონო, მიუდგეთ ამ თამაშს სერიოზულად. მაინც სასაცილო გამოვა ბოლოს. კი ბატონო. ეთქა ხო უნდა ყველა ჩავერთოთ სერიოზულად. ჩართული ვარ. ფეგურთელები და დაწებული. კი ბატონო, ვანოთ არა ხა თქვენ ვერ შეგედრებით, მაგრამ მეც აი ამდენია 30 წელია, 40 წელია სერიოზულად ვარ. ჩართული ამ ამბავში და ძალიან განვიცდი და ნერვიულობ. კარგი, ჩვენ ხო გჩვევია ხოლმე რომ აი ესე ბოლოში კუც მოვიქნევთ და წამოვიკიდებთ. ხან ხორვატია, ხო, ხან ხორვატია, ხან პოლონეთი, ხან შოტლანდია და იმ შოტლანდიას რას ვერ შევდით, გადიოდნენ ის საცოდავები. საცოდავი მილიონერები. აბა, რას ეცოდა? კარგი, რა ხდება ახლა, რა ვქნათ ის თქვენი ხნის კაცი როყავთ თავდასხმაში ის როგორ გავაჩეროთ? ა, ჩემი ხნის ხო, ჩემი ხნისა ცოტა პატარაა. ზლატან იბრაგიმოვიჩი. ხო, ცოტა პატარაა. როგორ გავაჩეროთ? რა ვიცი, მაგის გაჩერება ცოტა გაგვიჭირდება. რა ვიცი, სერიოზულად მიუდგეთო თქვენ და თქვენ აიჩერეთ, ბატონო. იტალია ვერ აჩერებს და ჩვენ როგორ გავაჩეროთ? აი, რის ხარჯზე შეგვილია რომ დადებით შედეგი დავდოთ და აი გავიხაროთ. ხო, ვერ გავდივართ, მაგრამ აჰა, შვედეთთან მე ვთვლი რომ მოვიგოთ, ძალიან მაგარი შედეგი იქნება. თავისთავად. თავისთავად. უნდა ეცადოთ ყველაფერი, ყველა ძალღონი არ უნდა დავიშოთ, ყველა რომ მოვიგოთ ეს თამაში. რის ხარჯზე? იმ სტადიონზე. რის ხარჯზე და ფეგურთი ცოლის ხარჯზე. როგორი ჩვენ ქართველებო უფრო მაგრად ვიცი, ფეგურთი ვიდრე შვედებო. მესე წარმომიდგენია. რაც დაადასტურა 1958 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალმა, სადაც შვედეთის ნაკრები გავიდა ფინალში. კი ბატონო. მოდი ახლა მართლა სერიოზულად, ეს ვიცი თაობების ცვლის პრობლემა გვაქვს, ახლა ეს არის ძირითადი პრობლემა ჩვენი? რა ვიცი, რამდენი ხანია უკვე დაიწყო თაობების ცვლა და არის. აი, უცხოა დავამთავრე. ბატონო, ნახეთ. ოდესღაც ხომ უნდა დავთავდეს, ახლა ესენი წავე კიდე თავო. მე ხა ამ ამბავში ხო, გამოსტილი კაცი ვარ. ხო, გაგაფრთხილეთ, ბოლოს მაინც ასაცილო გამოვამეთ. ვეღარ გავიტვალეს. აი ხო გითხარით, ახლა არ მეშლება ეგეთი რამეები რა. პირველად ვარ თქვენ გადასცემაში. ხო და ამიტომ მოგესწრით. აწიმეს თუ. კი, რჩევა ამიტომ მოგესწრით, თორე სხვა სტუმრებს აი კურბი ვაითი რომ ყავდა, საერთოდ არ გამიფრთხილებია არაფერი, კალცაისის კაპიტანი. კაპიტანი. კარგი. მოდი ახლა თქვენზე ვისაუბროთ. თქვენ შვილი ლევანი მწვნელია, საკმაოდ წარმატებული, იმედის მომცემი. აი ახლა რომ შესთავაზონ ლევანს საქართველოს ნაკრების გაწვრთნა, ეტყვით რომ სახლში არ დაგინახო მოსული მაკოზე. მაკოს თუ დათანხმდებიო? ლევანი მართლა პერსპექტიული მწვნელია, ძალიან მშრომელი, შრომის მოყვარე. თავისთავად ბევრს მუშაობს და მიხარია მაგის უყურებ, ერთად ცხოვრობ და როგორ შრომობს, როგორ წვალობა დავარქვი თუ გინდა ღამეს ათენებს, რომ გულმე გაიზარდოს. დიახა, მე ვთვლი რომ იზდება უბრალოდ ეს პანდემიამ აურდაურია ყველა ლოკომოტივიდან სამოსა დაერქვა და ცოტა ახლა ნაკრებში ამ ეტაპზე მე ვთვლი რომ ადრია ლევანისის ჯერ კლუბში უნდა მიიღოს გამოცდილება, მე ახლა მე ვთვლი რომ სანიორისთვისაც ადრე იყო, მაგრამ ანუ ეს ადრეგია დაუგვია და ცოტა ცოტა არა ჩვენ ნაკრები განსაკუთრებულია არა დაუგვიან ეხა რო დაენიშნათ ლუქსემბურგის თვლელად არ იქნებოდა დაგვიანებული და ჩვენთან ცოტა დააგვიანდა მაგის ძალები მოგვინელებია ბატონოთა კლაუს ტოპ მეოლერი რამდენიც გინდა რამდენი კიდე ვინ იყო ალან ჟირესი კუპერი ჟირესი კუპერი ჰექტორ რაულ კუპერი ჟირესი ვაისი кай ბიჭი იყო. ვაისმა მაინც იმედი ვაისმა ახლა ჩაგვისახა ხო? მივიდა, აი მივიდა. მიაკაკუნა. აუ, მაგ თამაში გიაფიცხალავ ჩვენი მაგაცი და კვირაში სამჯერ თამაშობთ ახლა ჩემთან სკოლაში, ჯაბარაული, ჩივაძეები, მამაშვილი, ნემსაძე, სასწავლე დავდივართ და რო გავინდნენ მაგ თამაშზე, ბულაჩაურში აქ დაჩა და ის არის რა ქვია, კომენდანტის საათია მაშინ. ვერ გამოვდე და ავიკრიფეთ სულ ყველა წავედით ეს ვის ფეგურს თამაშობ ხარ და ჩაიგეთეთ. ეს საათში ჩაიგეთეთ და ჩავიკეთეთ და უყურეთ, მაგრამ ადგინა მე. ეხა ერთი ისეთი შეკითხვა უნდა დაგისვათ, ძალიან ის რაზეც პასუხი წინასწარ ვიცი. დალიეთ მაგ დღეს?
როგორ ვიგებთ? ადგორია, მაინც დასალევად მიიღავთ სასული. მე ადგორია. მე უბრალოდ კვალიფიკაცია შეეცვალა. ანუ დასალევად აღსანიშნავად იყავით წასული და მე ადგორია მაგარი სიტყვა. გურიაში იწყებოდა ხო თქვენი კარიერა თუ მე თუ არ ვწდები. ანუ ესეთ ოსტატ ფეხბურთელთა დონეზე. ხო, დინამოს დუბლებში ამიყვანეს და ერთი მე ვამბობ ძირითად ანუ ძირითად. ხო, სამეთვე მე წავედი ლანცუს გურიაში. 77? 77. 77. ჩალიკო კაკაბაძე იყო ესეთი მშალი. კაკაბაძე ასტაულებს ყვები არ მაგაზე. ხო, მე მოყვები, ხა ჩემთავზე მოგიყვებით. კი ბატონო. სამმართველოში და ნუ თო წამიყარა გიждდებოდა ჩემზე, მაგრამ სახაც ვერ გვას ვერ იმახსოვრებდა. კორღილაძე, კორღალაძე, კოღონაძე და ბოლოს კოღოს მეძახდა და კოღო ყველაზე ახლოს იყო რა ჩემგვარ. ექსტრა თითაფაში ჩემი პატარა კოღო იყო და შემოაგდე და ფურცელს დაანჩეს არ იძახდა რა ქვია და ჩემი იწოდე ყველა ვისა თამაშობდა. და ნუ ჩათვალე ხა შალიკო მამადგმევინა ფეხები რა ვლადიმიროვიჩმა და ეს ჩემზე ეს აჩი მოყვა იმაში რა ქვია კაცების შოუში მაგრამ იქ არ უთქვა სახელი და გვარი. ну я хав гавизардет хо შვილები რაღაცა ლაჩხუდელი ცოლი მყავს იქ მოვიყვანე შემეძინა ბიჭი ლევანი გაიზარდა ცოლი მოიყვანა და იმას თამაშობს რა ქვია რიგაში ლევანი და მე დინამოში მუშაობ უკვე დინამოს თავი მწვრელია რა 99 წელია და ფული გავამიგზავნა კაროჩე ქორწილის ამბავი მოაგვარო ხო და ბერიკონ იმაში თბილის დინამოსი იყო და ბერიკონში 300 კაციანი ქორწილი ერთი ამბავია ლიმუზინით და მე ოპა გენაცვალე ის მიდის რა ნიასი და მორჩა ახლა ქორწილი რა და სულ ფიქრობ ბიჭო ვინმე არ გამოჩენს ვინმე არ გამოჩენს და ავხედე ტელეფონს და ჩალიკო არ მირე კას კაკაბაძე ხო და ხო ვლადიმიროვიჩით ვლადიმიროვიჩი კი არა შევირიშვილო შენ 17 წელს და ბიჭვარზო 14 კაცი გავხვედრებდი და 300 კაცი ვერ მომახვედრე ხო შენ და ისეთი გემრიელი გინება იცოდო კაროჩე რა გიხაროდა რომ გაგიდებდა ო ცალკე თემაა მაყურებელი ხო ლანჩხუთში რომელიც დადიოდა ავსებდა თქვენ რო დაიწყეთ გურიაში პირველი ლიგა იყო ხო საბჭოთა კავშირის პირველი ლიგა იყო თუ მეორე იყო მეორე ლიგა იყო მეორე იყო და პირველში გადახვედით 79-ში გადავედით პირველ ლიგაში ბევრი ხალხი დადისო საჩივარიც კი შეიტანეს მაგალითად მე თუ არ ვწდები რიგის დაუგავამ შეიტანა საჩივარი რომ ძალიან ბევრი ხალხი მეგონი ცესკა თუ ცესკა მე დაუგავამ ახსოვს სანამ ჩავიდოდი ერთი სამი თვით ადრე თასე ეთამაშენ იმას რა ქვია ცესკას და სურათებიც ასებობს ხეებზე ზია ხალხი აი ალიუსას დიავაღა ძალიან მაღალი ხე და სა კენწეროში ზის ტიპი თო და თვითონ აი კომაგი როგორია შეძახილები ხა არისო დავიჯერო იქ სტადიონზე ლანჩხუთში მაგას ვერ დავიჯერო როგორ არისო იმასთან რა ქვია კიევის დინამოსთან თამაშობ თასზე ხო და ეს რომელი 98 წელია 98 წელია ხო და ჯერ ხმები დაყარეს რომ იმაში არ უნდა თო მაგალის ლიგაში გადასვლაო რა პირველ ლიგაში ზოგზოგი ერთ ფეხბურთელს უშე ლიგაში არ უნდა არ უნდა გადასვლაო და ახლა თასზე თამაშობთ კიევის დინამოსთან და ეგ ორი წროლი გვაქვს წაგებული რა ხო და წავიდა თამაში და ორი წროს ვიგებთ და არჩე ბოლოს შეგვიგდეს რა და 2-1 და კაი გადასვლა არ გინდათ არ გინდათ 100 თასი არ გინდათ ო რასაც და ეგ და გურშაოტკევის საშინ ტიპები იყვნენ შუხუთლები ესე ვქვია სახურავზე ნაყიდი ქონდა შიფერი რა გადასახურად რა ხო და ის გაყიდეს ტიპებმა ძმებმა და ვოლგოგრადში გამოყვნა თამაშის უი და როტორთან როტორთან რა მოიძინე რა ესე ტიპები იყვნენ რა ფანატიკებიც იყვნენ ო ფანატი ფანატიკოსი გულშემატკივრები ხო არა გამიგია მეც და აი მაშინ რა შემადგენლობა იყო რომ გავიხსენოთ ეხა იქ ბევრი საინტერესო გვარია ლანჩხუთის გურიაში ნუ ეხა მეკარევინ იყო კარლო ჭედლიძე იყო მაშინ კონდროს არა არა კარლო ცოტა ადრე იყო იყო უფრო ადრე იყო ხანთარია იყო სა ჩემ დროს სხვათაშორის кай მეკარე იყო ძალიან მე ქუთაისში იყო ხო ქუთაისში დინამოში იყო ნუ გაბელია რო არა უეჭველი ხანთარია იდგებოდა დინამოში
ინიღო უკრაინელები ყავდა და ოლიბერენკო ხლუსი წინ ვიქტორ ხლუსი იორდანია იყო ბადრიდანელია იყო ცომაია ბესიკფრიდონაშვილი ტყებუჩავა კარგი თავდამსხმელი გურული მიქაბერიძე იყო ფოთელი გურული გურიაში იქნებოდა აბა სად იქნებოდა ბია გურული ფათო ჭიათურელია ო მარა მაინც გურული გურიაში უხდება რა ლანჩკუტის გურიაში არის გურული უხდება მარა ირონია სუდბი რა საფრანგეთში ო და არ უხდება მაგრამ ჩემი ჩემი ძაგაცი მეგობარია ხო პირველად უნდაგე ფრაგულად ლაბარაკო და კიდევ გავიტიჭეს და ჭიათურული კილოთი ფრაგულს ბაძავდა რა საერთოდ მაგარია ჭიათურული კილოთი ფრაგული კი ბევრი რამ ხსენია კიდე მეგრელაძე იყო მეგრელაძე გენერალური ფორვარდი გურიაშიც იყო და მე ქუთაისში ერთად თამაშობდი და აუ მაგარი რაღაცა მოგიყვეთ. პირველად უმაღლეს ლიგაში 90-ში ვითამაშეთ მე და მერაბა და ქუთაისის ტორპედოში. ქუთაისის ტორპედო, ხო, უმაღლეს ლიგაში 92 წელს რა და 16 ბურთი შეაგდო და 1-36 როგორი ბურთია, კიდე საცლებული. აი ზოგი კარის ხაზიდან, ზოგი აუ გაგი თავით ახად ბაღდ და კაროჩი, მაგრამ 16 მაინც შეაგდო და 16 მაშინ 18 ბურთით გახდა ეს, რა ქვია, აღამასო ბლოხინი. ა ბლოხინი არა. პირობითად. ხო, პირობითად, ხო. 18 ბურთით გახდა ბომბარდი, ამა 16 რა და. ჩვენ ნახევარ ქუთაისს უყვარს და ნახევარ ქუთაისში აგინებს, ა. ხო და ბინები მოგწეს მე და ვერაბა ჭავჭავაძის ხუზე ახალაშენებული 9 სართულიან სახლში ერთ სადარბაზოში. ახალაშენებული ეზოცისა მოუწეს რიგებელია კიდე და ეს მაგარი წვიმა ქუთაისში ქუთაისში ჭავჭავაძის ხუჩაზე და მაგარი წვიმა მოდის და მე რაღაც ყავდა 03 ჟიგული 03 09 00 შავი ნომრებით რა ხო და გამოვიდა ახლა ეზოდან გამოდის და ბაგაჟკარ ჩაუვარდა ბორბალი ჩაუვარდა მიმაში რა ქვია ჭაში ახტილია ჭა რა ხო და მაგარი წვიმა მოდის ვერც გადმოდის ჭაწვა ვერ ამოდის აა მოუკეთა ახედა იმა ტაქშობენ 24 ხო და ესე ჩამოწია ბიჭო, ბიჭო, შენ მერაბი არა ხარ მეგრელაძეო, ქუთაისში და მერაბი გამიხარდაო, თო ვიფიქრე მომე. კიო, მერე შენი დედაო 17 რეკარებს აცილებ, დამჭას ვერ აცილებ. ისე ესე აწიაო და წავიდო. თვითონ მოგიყვა, ხო ესე? ხო, თვითონ. არა ხო ხა ლეგენდა ხო არის ხო ქუთაისის ხო ლეგენდა ხო მეგრელაძე ძალიან დიდი ფეხბურთელია ახლა გურიის თემას როცა ვეხებით გამორიცხულია რომ ეგრაფი შევარნაძეზე აუ თქვათ ორი სიტყვა იმიტომ რომ ამ კაცის ხო დიდი დამსახურება ხო ის რომ ამ გუნდს უვლიდნენ და კარგი ფეხბურთელები ყავდათ და ხო აი რა როლი ქონდა ანუ ცხოვრებაში ყოველდღიურობაში როგორი ტიპი იყო ჯერეთი ყოველდღიური შეხვედრა ქონდა ეგრაფისთან, იმიტომ რომ ეგრაფი იყო ატეკის უფროსი. ატეკა იყო ტაქსები და ავტობუსები შედიოდა ამ ადგილის დირექტორი იყო და გენიალური პოვარი ყავდა იმაში, სასადილო იყო იმაში, ამ ატეკაში და პოვარი ყავდა, ნუ ხეცი რა, ის და იქ საჭმეს ჭამდით იქ და რომ მივიდოდი ჯერ ეგრაფისთან ავიდოდით, მოგესალმებით და თვითონ ჩამოვიდო და ძლივს იცით ხო ცოტა ის იყო ხელიც ფეხიც ხო და ძირითადად ჩვენ ავდიოდით ხოლმე შევხვდებოდით მე ვისადილებდი წამოვიდოდით ვიღაცას დაუძახებდა ამოდი ვინც უყარდა შვილები ყავდა რა ზოგიერთი ჩვენ ვეძახით აი მის შვილია ვინც ევასებოდა მაგრად და სხვადასხვაში მაგარ პატრისაც სცემდა ვინც ევასებოდა ყავდა ერთი ესეთი აზერბაიჯანელი იყო მამედოვი, რამის მამედოვი, მამედა. აჰა. გიჟდებოდა, რამ შეგაყვარა აზერბაიჯანელი, ქართველი მაინც და ქართველიც ყავდა ეს ვიღაცები. სხვათა შორის, აი თქვენ რო დაგვთანხმდით სტუმრობაზე და ვიცოდით ახლა ამ თემაზე რო ვისაუბრებით, აი შავი ვოლგიდან სუკანი ქართველი გადმოვიდა, ამას იხსენებს სერგეი გერასიმეცი. მინსკის დინამოს ოფილი ფეხბურთელი და გურიაში გადასვლა შემომთავაზაო, რა. ხო და ნუ 2700-ში 3500 მაინცი გეკნება ხელფასიო თუ გადმოხვალო გურიაშიო და ბიჭო სერიოზულად დაუფიქრდიო მინსკში 250 მაინცი და პრემია 50 მაინცი იყო მაგრამ არ გადმოვიდა მაინც არ შედგა ხო გერასიმეცის სამაგეოთ ვიქტორ ხლუსი აი კიევის დინამოსი ოლიფერეკო კიევის დინამოსი აი ხლუსიც იხსენებს რა ერთ-ერთ ინტერვიუში რომ
კიევშიო 60 მაინტი იყო მოგებაზე პრემიაო კიევშიო და ლანჩხუთში 400 500 600 და თუ მაგარ უნდა მოგებდით 800 მაინტიც იყო კიევის დინამოში 100 მიდიხარ თბილისის დინამოში ესე არის 450 მაინტი იყო ოფიციალურ ხელფასზე უბრალოდ ის გასხვავება იყო რომ თბილისის დინამოს ფეხბურთელებს ბინებს აძლევდნენ თბილისში და მანქანებს და ახლა ლანჩხუთში ბინა ხელფასი ნათამაშები მათ შორის საქართველოს ფარგლებს გარეთ ხო? ეხლა პრინციპში რაღაც პონტში ქართველი იბრაგიმოვიჩი ხართ რა. ხო მეთანხმები? მაგდენი არ მითამაშია მე 36-ს ვიყავი დავამთავრე. არა, მე ვამბობ კლუბების რაოდენობით რა, ხო? გითამაშია საქართველოსში კი ლანჩხუთში თამაში, ქუთაისში, დინამო თბილისში. ავსტრია? ავსტრია ვითამაშე, მე საქართველოსში ავსტრია ვითამაშე. ესტონეთი ვითამაშე, აზერბაიჯანი ვითამაშე, ნევჩი ბაქოში პენალი გავათამაშე და სად გამოიკიდნენ ეს ფეხბურთელები რატო თლიოთო. თასის ფინალში 1-0 მოვიგეთ და მე დაუგორე იმას, რა ქვია, კაპიტანს სულისა ნაზიმ სულეიმანოვი, ისკანდერ ჯავადოვი, მაშალა ახმედოვი. ის დიდები არიან, დიდები. აх, ვერცერთი ვერ გავარტყი. ახალგაზრდა იუნის გუსეინოვი იყო კაპიტანი ჩემს. იუნის გუსეინოვი და გაიტანა და არ ჩაუთვალა. გაიტანა და არა ჩაუთვალა საჭმე ითვლება და როგორ არის. ის ფეხბურთელები გამოიგიდე რატო თვლიო არ შეიძლება ისაც არ იცოდნენ. ეგა თქვენ ზალცბურგში იყავით ხო? კი. ზალცბურგის ფორმა ვერ უშოვე, მაგრამ აი ისეთი ლამაზი ფორმა ქონდა და ჩა რომ წამოვედი იქიდან, ხო, ისეთი ნეტა წამოგეღოთ ხო? აა რა ნეტა კი არ იმდენი ჩამოვიტანე, რა? მერე იმის მე რამდენი წელი გავიდა 20. ზოგი იმის დაბადებისთვის იმის ისა იმის ნათლობა იმის რა მაგარია ნათლობაში რომ ზალცბურგის ფორმა მიგაქვს. ამასთან გიჭირდა თამაში? არ გიჭირდა, მაგრამ შტურმთან მე მგონი ეს შტურმის არის? ეს შტურმია, კი, გრაცია. კი, კანდელაკმა მაჩუქა. შტურმთან ნათამაშებდა, მაშინ კაი გუნდი ყოდა ჩვენ და თითქმის ვიგებდით თამაში. თქვენ დროს კაზინო იყო? თუ კაზინო ზალცბურგი, ხო? ვენის ავსტრია იყო პირველ ადგილზე. რაპიდი ალბათ. ზალცბურგი და მე რაპიდის კაი გუნდი იყო, ადმირავაკე იყო კიდენ და ნუ ალტახი, ალტახთან გიჭირდა თამაში? ალტახი არ მახსოვს ჩვენ დროს არის. ესე გავარდნით მეორე ბუნდესლიგა იყო. ასეა. რაღაცას ამბობდით ზალცბურგზე. ხო, ესეთი ძალიან ისეთი ხალხია რა. სუფუზე ლაპარაკობენ. ავსტრიელები? სუფუზე. მე მეგონა ორი კაცი რო დგას, არასეო შილინგი შილინგი გაიძახა. მართლა გასულ. რა ლაპარაკობ? და იუგოსლავიელები იყვნენ იმაში ზალცბურგში, ის იყო რა ქვია, ლეგიონერები. ხო? ხო, იურჩევიჩი იყო, ხო, იუგოსლავიიდან ბევრი თამაშობდა ავსტრიის ლიგაში, კი, ხორვატებიგანაც. ხორვატი იყო, მეკარებსელის ხორვატი იყო, ოტო ბარიჩი იყო. მწვრელი კაზინოში. სხვადასხვა კაი მწვრელია. და იმ წელს რო ვიყავი მე, იმაში ფინალში გავიდნენ უეფასთანზე. ინტერთან წააგეს მე მგონი ერთი ტოლი. არა, ავსტრიის ბუნდესლიგა დღესაც არ არის. ახლა იგივე ზალცბურგის თამაშებს თუ გადავხედავთ ხო? დიდი ფული ჩაიდო და ახლა ვენის ავსტრია ახლა აღარ არის გრანდი. ეს აი როგორი ის არის შევადარო გერმანიის ისა ჩემპიონატს, მაგრამ ცოტა ოდლოცუდი რა. ხო, წარმოიდგინე, აი გერმანიის ჩემპიონატი ცოტა გერმანიის ჩემპიონატის პრელუდია. ხო, რა, ეგეთ. სხვადასხვა პირველი ჩასვლა იყო ჩემი მაგარი რა. ავსტრიაში. ჯორდანია პრეზიდენტი დინამო თბილისის და მე და მერე ნათლი მირონები ვართ, ერთი პატარაა ჩემზე. მე კიდე ვთამაშობდი ის პრეზიდენტი იყო. მაგრამ ჟვანია გუნჩი მუშაობს, გუნდის უფროსი თუ რაღაცის ვაჟა ჟვანია, მაგარი ტიპია ჟვანკა. და მე რა მეუბნება, ბიჭო, ავსტრიას შანსი გვაქვს გაიკეთოთ, აი ჟვანიას გაგაყოლებო და დაგტოვებს რა, აი ხო და ხო გადაიკეთეო რა, ეს რა ქვია, 33 წლისა ვარ, 34 წელს. მაგრამ ახლობელი მყავდა იმაში, რა ქვია, რეზ დუდუჩავა. მე პასპორტს უცოდ 5 წელი გადავიკეთე, მიუტანე მეორე დღეს ბერაბას ეგრე, მეთქე აჰა ძმაო 64-ის პასპორტი და მიხედე ეხა საქმეს და მართლა რაღაც დავიდა რეკვები ისა ეს ერთ ადგეში ჯვანე მირეკოს ბილეთები აღებული მაქვს, მივდივარ თუკე რა. ჩავფრიდი ბელაში და მე რა მეცა კარტა რა. ფული აქვს ზედ. ჩავედით იმაში. აეროპორტი შეშედო კარტა და კაპი კი არ არის ზედ. მოიდე და
ო გამოვარდა ჯონია აგირებს ჯორდანიას შენი რაკენ ამ იქნება კაბი ფული არ აქვს ესეთი კვაჭია რაღაცა და მირეკა მორეკა რაღაცა ვიღაცა მოვიდნენ წაგვიყვანეს და დავტოვა რა ბოლო რა 60000 მარკა იგეს გერმანულ ჯვანია მაიყო 60000 მარკა თქვენში ჩემში ხო ხო და ეხლა გავიდა ერთი თვე მოვაწერე კონტრაქტს ხელი ცოშვილი ხონდა ჩავმივიდა ჩავმივიდა ცოშვილი ლევანია 15 წლის თო მე 28-ის გამოვდივარ ახალი პოსტზე. ბიჭო, თან ახლა ლევანი ფეხბურთზე დადის აქ და სხვა შეიძლება კარგად თამაშობდა და იქაც მივიყვანე რა გუჩი რა და გუჩი რომ მივიყვანე უკვე ყველა გაეგო კორგალიძე შვილია რა. რამდენის არის? თამაშობს რა და ბიჭო, წლოვანებარ გარდა 15 წლის და მიყურე და ბიჭო, რამდენი წელს იყავი ცოლი რომ მოიყვანე? ახლა აინტერესებს საიდან ახლა. ora 13-ის გამოდიოდა ხო? მე უთხარი ცოს მოყვებით კიდე. აა მაი ვიწავოდი ისევ გავდა რო. 12 წლის და ყობილიყავი რო? ცოლი მომეყვანა. მე დრო ხო უნდა კიდე ლევანის გაჭედა. რა თუ თამაშო თუ თამაშები ყურადღებას არ აქცევენ წოვანებას აგერი იბრაგიმოვიჩი საიღო 40 წლის ან მე 28-ის გამოვდიოდი ჩავიყვანე ბავშვ 15 წლის და მე ხო 28-ის გამოვდიოდი ძალიან მაგარია ისე შვილის თამაშის ყურება ძნელია ძალიან ძნელია ძნელია ძალიან ეხლა დანიშნეს და მილოცავე და რას მილოცავ ბიჭო დაიწყო ჩემი წვალება მეთქი რა ანა ძალიან იქე მაიც შენ ჩემ თავზე რო ვიცი მე როგორი ნერვიულობს რო წააგებს და როგორ განიცის და რაღაცა ძალიან ძნელია რთულია რთულია ძალიან რთულია ძალიან რთულია გეთახვებით აი ჩემი შვილიც მედიცინაში წავიდა და პირველი რო ვიცოდი რომ პირველი პაციენტი უნდა მიეღო ჩემი და მე მართა არც ვერც ურეკავ რო რა ხდება როგორ არის და მე დაურეკე გვია რაღაცა მე გავიდა ორი კვირა და ურეკავ მეთქი შვილო мама გენაცვალოს мама ხო გადარჩა ის კაცი ა ჩვენ მაგდოლეზე არა ვარდე დაახლოებით ხო ნუ სანერვიულო სანერვიულო ჩივაძებიცი საშა თქვა რა ესაუ ებრაელი შეხვდა ებრაელებს შეხვდნენ ერთმანეთს ერთი უნდა რომ ბიჭო საუქი ის გარდაიცვალაო რა რა მოკლო მაგას ხო შვილი არ აყავდაო ებრაელო უბასო მაგას ხო შვილი არ აყავდა რა მოკლო თქვენთან ერთი თამაში მაქვს ბატონო თარ ახლა ფოტოები გამოვა ოღონდ ფოტო გამოვა უკვე თავი რო აქვს დანებებული და ვეტერანები რო არიან და ასაკ შესული ფეხბურთელებიც და აბა თუ გამოვიცნობთ ქართველები თუ უცხოელები ძირითადად უცხოელები თქვენ ვიღაც ვიღაცეები უნდა გახსოვდეთ რა ვიცი ეს ხო ახლა კალუშა ბვალიას ფოტო ნამდვილად არ გამოვა კარგი აბა დაიწყოთ ვაიმე თქვენ გონიათ მე ყველა ვიცი მეც არ ვიცი ყველა ეს ვინ უნდა უიმე ვიცი ვიცანი ვიცანი არ მითხრათ რომ ასე გასა ხა შვედი ო ასე გასუქთ და პარმაში თამაშობდა მინიშნებას გაძლევთ და ბროლინი ტომას ბროლინი კი ბატონო ხო ეგ არის ხო არ შემეშალა კი ეგ არის გამოხსენდა ხო შვედი რო არა მაგრამ გამოიცანით ეგრევეში ბარა ძალიან გასუქებული არ არის კი კი აუ იმ პარმაში კიდე ფაუსტინო ასპრელია იყო უგრა კლასნი ფეხბურთელი კაი შემდეგი ეს ბიჭო ჩემი შრომის მასშტაბებია აი, ფეხბურთელი იყო? ბატონო თარ, აქ ვერაფერში ვერ გეხმარები. იქ რაღაც იერი დავიჭირე და აქ ვინ არის, აბა? ნუ ერთი ქულა გააქვთ ხა თქვენ. ეს უკვე საქმეა. რა ვიცი, აზიარო. რაღაც მეკარის ვიძია. მე მგონი მეკარეა. არა? ჩვენ ჩატკები არ უჩანს და როგორ გაიგე? რაღაც აი რომ შეხედავ რაღაც აი მეკარეა რა აი ექიმებს გვაქვს ეგეთი ისა რა სმიკალკა სმიკალკა რა თერაპევტს ვიცნობ 500 ექიმს რაღაც ხდებით მეკარე ჩვენ ფეხბურთელები სხვანაირად ყველა მეკარე ხო ცოტა კოჩორის ისია მე მგონი ვარ და მეკარე მე მგონი სოგზაზე ვდგავართ აბა განახეთ ვინ არის ხო ეგო უიმე გოიკოეჩია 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 შემდეგი
ნო ეს ვიცი რა რუსი აბა უნდა გავიშენ ნო აბა იტალიელია რაც ხა გავს იტალიელს ხო ახლა რა იცი როგორ მიხვდით ახლა დროშა არ ჩანს არსად იერით ხო მიხვდით იტალიელია გააქვს რამე რამე კაი გვანახეთ ვინ არის კაცო რა უჭირს მე უი მე სკილაჩი სკილაჩი სკილა ნუ თამაშობთ მე რო არ ხოდა ვიდრე მე მე ამოვიდა თმე პინიქით არის ხოლმე სულ სკილაჩი ხო აი სკილაჩი უფრო მელოტი მაქვს საკიდე თვა უჩას 90-ში კარგი იყო რა რა ასერჩი მე დაიკარგა თორე კაი შემდეგი ო ეს ვალდერამა კარლოს ვალდერამა კი ბატონო ესე თმები ხონდა ესე კი არა აი ესე წერა რო აჩვენეთ ესე ხონდა თმები როდის მომდა არ ვიცი გადმოდით აბა ეს უკვე ასაკშია და გვანახეთ აბა ასაკში აა ეხლა მაშინ ქიმია ხონდა გაკეთებული ეხლა გაისწორე მე ზავიკარ აი ეს მე მგონი იმას ბაძავს რა ქვია შაკირას ციბერეს შენი ერთ შედეგით მიდის ოთარ კორღალიძე. შემდეგი გვაჩვენეთ? აა, ეს არის ჩემი ჯილა. ეს გერმანელი ესნია? ეს საზღვრება გერმანიას, ეს ქვეყანა. დანია? აა, ცოტა აქედან. მე ეგრევე ვიცანი, იმიტომ რომ მე ვასება ეს ფეხბურთელი, თორე არ არის მარტივი გამოსაცნობი. მე თუ გამოვიცნობი, ოთარს ხო ეთვლება? ხო, იანკულემანსია მე მგონი, გამოუშვით კი? კი, იანკულემანსი. ბრიუგეს ლეგენდა და მე ძალიან ხომაგობდი მაგ დროს ბელგიის ნაკრებს. არა? იმიტომ ვერ გამოვიცადე. აი, მაგრამ მაინც ჩაგვეთვალა. დაბა ლაუდრობი ყოფილიყო თუ არ გამოვიცადე. ხო, რა თქმა უნდა. შემდეგი. რა მაგარ ვიძი, ეს ნაშვამია? ჯომას გავსა. ჯომას ეს ძი გაწლება. გაწლება ის ის ხომ ჯომას ეს მას გავსო. აბა, ეს ვინ უნდა იყოს აბა? კაი, გვანახეთ აბა ვინ არის? ბრემე. ბრემე. ბრემე 90 ეს იყო სასწაული ფეხბურთელი რა. ჯარი მას მარჯვენა მარცხენა ფეხით ურტყოდა და პენალს მარჯვენათი. ფინალში რომ დაარტყა პენალი. კი, კი, ეს არის 90 წლის. აი, ეს 90 წლის მსოფლიო თასია ზუსტად. არგენტინას რომ უგეს ერთი. რა გაგზებია და კაი ბიჭი იყო. ნახო შემდეგი. ეს ისა გაცო. მაგარი კაცი ძალიან. ეს ხო კლასნი იყო. ენცო? ენცოა, მე მგონი თუ არ ვწდები. ფრანჩესკოლი რა. ენცო ფრანჩესკოლი, კი ბატონო, კი თამა. კი თამაშობდა River Plate-ში და ეხლა დამაყარა ეს ფორმა რო დავინახე როგორც Boca Juniors-ის კომაქს, მაგრამ ფეხბურთელი დიდი იყო ძმაო. მოკლედ გაიმარჯვეთ თქვენ, გაიმარჯვეთ ბატონოთარ, ძირითადად თქვენ გამოიცანით და აი თქვენ ნახეთ. ვახტანგური არის ასეთი რესტორანი, ძველი უნდა გახსოვდეთ თქვენ ავლაბარში იყო რა. ხო და ესეთი მოგზალებული საჩუგარი გვაქვს თქვენთვის 50 ლარიანი ვაუჩერი. მაგრამ აუცილებლად გასინჯეთ ჩიბურეკი. ჩიბურეკი აქვს სასწაული, აი ძველი გემო აღადგინეს რა. და ეს თქვენ პირადად გნევავთ აჩუქეთ იმეს, გნევავთ ჩებურეკი ხინკალი აქვს უმაღლეს. ვაგზალზე რო იყიდებოდა ჩებურეკები, იმაზე კაია თუ? კაია, კაია, გასი დამიჯერეთ. ჩებურეკი თუ გიყვართ, კაია. წერალ ვახსენე, ჩემი სკოლა საფეხბურთო სკოლა ვარ. ჩემ და იქ დავდივართ კვირაში 3 დღე რა, დღეს ვიგვე ვითამაშეთ რა, სამშაბათი, ხუთშაბათი, შაბათი. აჰა. და მე ჯამარა, ნემსო, ჩივაძეები, ეკიპი ცხალავა და დადია მოჭიდავებს ხო, შორის ოლიმპიურ ჩემპიონი ცირეკიძე, გუჯეჯიანი, ლომერა ჟორჟოლიანი და დაჭერი უკავს მოჭდები პირველ თამაშ მოვაგებინებთ და და აო და გვეღადავებიან და სადიყავი აბა კონგარი სადიყავი და დღეს არიყავი და რაღაც მეღადავებია დავა ბაზიანი რაზე 150 ხინკალი მეორე პარტიას 0-ზე უგებთ ასე კიდე ჭკვა ვერ ისავლის რა და ერთი ყოს გოგი მაკასარაშვილი რა მაგარი საყვარელი კაცი ჩემხელა ორი სამი ვართ ჩივაძია 76 წლის მე 72 წელს გოგი 72 წელს მაგრამ რკინა ყოფილი მოჭიდა ვერ რკინა რა ტიტულები აქვს რა და
ა დომორჩება თამაშებს საუბრო ცუ და გოგიყვება რა. ნო. ჯო, ბავშვობაშიო ხო? ფეხბურთს თამაშობდი რა და რატომ ღაცოთო мама ჩემო დავანებებინა ფეხბურთს და ჭიდაობაზე შემიყვანა და ჯაბარო ხო ის რა უხა. დაჭკვიერი მაბოკოლია. კარგი და ბოლოს. ხუთეული. დაგვისახელეთ პირველი ეროვნული ჩემპიონატის ხუთი საუკეთესო მოთამაშე თქვენი ვერსიით. პირველი. კეტაშვილი. კეტაშვილი. ცხადაძე, ქეცბაია, გურული და გორღალიძე რა. კი ბატონო. მიღებულია. გამოიცანით და მოიგეთ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ძალიან მაგარი კაცი გვყავდა სტუმრად, ვეტერანი ფეხბურთელი, ძალიან კლასისაც არ გახსნობთ, ძალიან კლასნი ფეხბურთელი იყო. ქუთაის ტორპედოდან თბილისის დინამოში რომ გადმოვიდა, გვიხარო და ყველას მე მაშინ აი სკოლა ახალი დამთავრებული მქონდა, თქვენ რომ დინამოში გადმოხვედით და აი დავდიოდით თამაშებზე ოთარ კორღალიძის სანახავად. აი ოთარ კორღალიძე იყო დღეს ჩემი სტუმარი. და ბოლოს ჩვენმა ჩოგბურთელმა ეკო გორგოძემ მეორე ტურნირი მოიგო 10 დღეში წყვილთა თანრიგში. ხო მაგარია. ულოცავთ ეკოს, სხვათა შორის მისი მეწყვილე არის რუმინელი ირინა ბარა. რა გვარი? ბარა ბარა ბარა.